მოგესალმებით მეგობრებო, მე დღეს ამ ვიდეოში გასწავლით როგორ დავამონტაჟოთ Zoom-ის ხმა. ამისთვის დაგვჭირდება Audacity, ეს პატარა პროგრამა, მისი გადმოწერა ძალიან ადვილია, შეგიძლიათ მხოლოდ სახელის დახმარებით მოძებნოთ. პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ Audacity-ში, ეს არის რომ ჩავწეროთ ჩვენი საკუთარი ხმა, მე უკვე ჩაწერილი მაქვს. მაგრამ წინასწარ გეტყვით, რომ ეს დამოკიდებული მთლიანად ხმის დამონტაჟება როგორი გამოვა ის, დამოკიდებულია თქვენს ხმაზე, უნდა დაიბოხოთ ხმა. თუ ბოხი ხმა გაქვთ, არ დაგჭირდებათ. მე მოგასმენდებთ ორიგინალს, როგორც ჩავწერე. Never forget, I am the fastest man alive. ეს არის ჩემი ორიგინალი ხმა. პირველ რიგში რაც ყურში მოგვხდა ალბათ ეს არის მიკროფონის ზუზუნის ხმა. ეს რომ გამოვასწოროთ, უნდა მოვნიშნოთ პატარა ადგილი. შემდეგ effect, noise reduction, get noise profile. შემდეგ მოვნიშნოთ მთლიანად effect, noise reduction და OK. შევიწროვდა. Never. აქ ნაკლებად ისმის ვატყობთ. ახლა გადავიდეთ უკვე დამონტაჟებაზე. Effect, არა, ჯერ მოდი edit და duplicate. გავაკეთეთ ორმაგი ხმა. შემდეგ ისევ effect, დავბრუნდეთ change pitch და ეს ავუწიოთ 16-მდე. Never forget, I am the fastest. ეს არის, ოკეი. შემდეგ მხოლოდ მოვნიშნოთ პირველი ზემოთ რაც არის ჩანწერი, effect და change pitch ისევ და ისევ ისე როგორც არის ყველაფერი დავტოვოთ, უბრალოდ OK-ს მივცეთ. Never forget, I am the fastest man alive. ეს კარგია ხმა რაღაცა, მაგრამ ახლა გვჭირდება ცოტა შევანელოთ. რადგან ზუმი ნელა ლაპარაკობს, სწრაფია, მაგრამ ნელი ლაპარაკში. Change speed და ეს დავაყენოთ 6-ზე. მოვუსმინოთ. Never forget, I am the fastest man alive. ეს არის ჩვენი ჩანწერი, აქ ცოტა ხმას ავუწიოთ. პლუს ორზე. Never forget, I am the fastest man alive. ეს მე არ გამომივიდა კარგად ხმის ჩაწერა თავიდანვე. ჩემი მიკროფონის ბრალია, ცუდი მიკროფონი მაქვს. თქვენ კარგი მიკროფონი თუ გაქვთ, ამ შემთხვევაში გამოგივათ. თქვენ ასევე შეგიძლიათ დაამონტაჟოთ სხვა ხმებიც, მაგრამ კომენტარებში თუ დამიწერთ, ამასაც გასწავლით. ასევე მე შემიძლია ბეტმენის ხმაც დავამონტაჟო, ამასაც გასწავლით, თუ კომენტარებში დამიწერთ. ახლა შევინახოთ ეს ხმა. File, export audio. ეს ფორმატს როგორსაც აირჩევთ, ისეთ შეინახავთ. უმჯობესია აირჩიოთ ამ ფორმატებიდან WAV, Windows Media, Windows Audio Player-ი, 32 ბიტზე და 16 ბიტზე, MP3 ფაილი და MP2. ამ შემთხვევაში მე ავირჩიე 32 ბიტიანს WAV-ის. ავწერთ სახელი Zoom and Flash. Zoom and Flash არ გვინდა, მოდით. რატო Zoom voice. Save, okay. აქ შეგიძლიათ მივცეთ artist name, არტისტის სახელი, ანუ ვინც ასრულებს. მე გიორგი მივუცი ისე track title, ანუ თვითონ სახელი, სათაური, Zoom voice. ეს გამოჩნდება, რა თქმა უნდა, თუ ტელეფონში ჩაიწერთ, ტელეფონში იქნება სათაური ასეთი Zoom voice. კომენტარი, შეგიძლიათ არ მიუთითოთ, ესეც შეგიძლიათ არ მიუთითოთ, ეს თქვენზეა დამოკიდებული. Track number ეს ნომერი მისი, album title ალბომი, ალბომი არ გვინდა ეხლა ისე მაინც. ალბომის სათაური წერია, აქ კომენტარი, აქ ეს არ ვიცი რას ნიშნავს, აქ წელი გამოშვების. ჯამში ეს არის ძირითადად რაც გვჭირდებოდა და ოკეი. შევინახეთ. აი ეგ არის ჩვენი დამონტაჟებული ხმა, მოусმინოთ. Never forget. I am the fastest man alive. მადლობთ ყურადღებისთვის, სულ ეს იყო, თუ რამე შეკითხვა გაგიჩნდათ დამიწერეთ კომენტარებში და გამოიწერეთ არხი და მოიწონეთ ვიდეო.